მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000, როგორც ყოველთვის. თუ ნახავდით თქვენ გაგას და ვის ვიდეოს? კაზანჯა? არა, გაგას ვიდეოში მოუგე. თუ ნახავდით, ძალიან მშვენიერი $5000-იანი ბეთლი წამოვიღე, ასე რომ წინა ვიდეოებშიც ბევრი გქონდა ჩარიცხული, ასე რომ დღეს გვექნება სტანდარტული $1000-იანი ოპენინგი და ვნახოთ რა გამოგვივა ამ $1000-ით, ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, ასე არ შეგნებთ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახდათ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 7% ზემოდან. მე როგორც გავიგე ხალხო, დაუმატებიათ ისევ სკინები. ხო. გააუქმეს, მაგრამ ისევ დაამატეს. ასე რომ ისევ შეგიძლიათ სკინებითაც, PayPal-ითაც, ბარათითაც, Binance-ითაც, კრიპტოთი დადეპოზიტება, ბოდიში. 7% ზემოდან. კაი, მოკლედ დავიწყოთ დღევანდელი ოპენინგი. მოდი SK Pro ძველებურად $60.05 ცალი გავხსნათ, ვნახოთ რას ვუძებთ. ოპ. პროფიტი გვაქვს $100-იანი. მოდი ერთხელაც გავხსნათ, რადგან პროფიტი გვაქვს $100, პატარა ფული არაა. აი აქ უკვე პროფიტი ცოტა გაგვიჭირდება, $40 მინუსი წავიდეთ, მაგრამ მაინც პროფიტი დავშვით ამ ორი გახსნით. კაი. მოდი გავხსნათ ორი ცალი ჰანამი. ჰანამიში აი ეს დანა თუ დააგდო, არის ძალიან, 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 ძალიან კარგი, ლამაზი დანა და ზედა მაინც დაეგდო. დამპალი. კაი, მოდი გავხსნათ ეხლა ჯუჯუცუ, ერთი ცალი. კაი, რითი დავარეფრეშო? მოდი მონსტერს პარადაის ფარა. მონსტერს ფარადი. პარადაისი მეგონა რატომღაც ყოველთვის. $18-იანი. კარგი, გოდი ვნახოთ აბა, მოდი ერთი ცალი. რამდენი ის იყო იქ ექსკლუზივი დასაწყისში, აგერ აქეთაც მიდი, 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 მიდი. აი ეხლა უნდა წამოიღოს ექსკლუზივები ისევ, მაგრამ არა. აღარ იყო ექსკლუზივები. $11 სკინი დავაგდეთ მხოლოდ და მხოლოდ. კაი, რა გავხსნათ ეხლა ჩვენ აქეთ დაბლა, მოდი Galactic Face-ი გავხსნათ ერთი ცალი, ვნახოთ რა შვება. ნახე რეები დაუგდია ხალხს აქ. მიდი რა. რა ისე, ეს რა, რა ღირს ეს? $39. კარგი, ესეც არ გამოგვივიდა, ხო? რატო გამოვქნებ ამდენს, თო? მეიჟორი ვნახოთ აბა. ესეც იაფი ღირს, ესეთი $20 ალბათ, ნაკლები შეიძლება 14 კი ბატონო. Double Fight Lady Lucky Butterfly Knife-ი, რომელი გავხსნა? ყველაზე მეტად ამ სამში მოდი ჩესნად ვთქვათ, ეს ისვრის და მოდი ეს გავხსნათ რა. ეს არ ღირს იაფი, მაგრამ ნუ მაინც ცუდია. კაი, დაბლა ჩავიდეთ ეხლა და მინდა სპაიდერმენი გავხსნა ხუთი ცალი. ეს დამიგდია აქ, ესეც დამიგდია, ესეც მე მგონი. მაგრამ ეხლა ჩემი ფეხები დავუყირო $14 60 დოლარში. არის ძალიან, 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 ძალიან ცუდი. აბა მოდი ორი ცალი ეს ვნახოთ. ესეც საშინელება არის. ერთი კეისის ფულიც ვერ ამოვიღეთ. კაი, მე ეხლა ვიცი სად გავხსნი. ეხლა რატომღაც გონია, რომ აი აქ დავაგდებ კარგი რამეს. მიდი რა. ლიჟბი ცოტა ძვირიანი დანა დაგვიგდე. გადადი, იქით გადადი. 100 დოლარიო. ეს რამდენი ღირს ეს кейსი? 161 დოლარი. ეს кейსი, აი ამ кейს Top Battles ბევრად ჯობია დედაზე გეფიცები. არა, შემეშალა. ბოდიში, ეს ხო кейსი. ესე ისევ ის кейსია, პროსტო რაღაც შეუცვალეს მე მგონი. მაგრამ ერთხელ და რაღაცები დამიგდო ამან მახსოვს. კაი. ეხა ვეძებთ ჩვენ кейსს, სადაც ექსკლუზივები არის ბევრი. Piece of lucky. და აქ გვაქვს კიდე ექსკლუზივი. მოდი ჯერ ექსკლუზივი გავხსნათ ერთი ცალი და დალშე ისინი გავხსნათ რა. მიდი ერთი. რატომ არ ეს? კაი, piece of lucky რამდენი მოვგდი? სამი ცალი. ერთი ცალი რო დავგიდო, უკვე პროფიტი გვაქვს. იდეალური, ასე რომ დაგვიგდე. ერთი. ისავე მაინც დააგდე. შენი დედა ვატირე, ნახე სამი ცალი 23 ცენტიანი. 13 დოლარით რა გავხსნა? მონღოლები? დავაი. მაგ ძალიან უნდა გაგიამართლოს ესენი რომ დააღადოს რა პროცენტებს შეეცი. რა თქმა უნდა. მოკლედ ჩვენ ამ 1000 დოლარით სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ 540 დოლარის სკინები დავაგდეთ, იმიტომ რომ აქ 80 დოლარი მქონდა, 25080 დოლარი და ეხლა გვაქვს 25620, ასე რომ გამოდის 540 დოლარი. კაი, წავიდეთ აპგრეიდში. ნუ რა ჩავუმსკრივე. მოდი 150 დოლარად გავუშვათ 400 დოლარში. აი ეს დანა იყოს და მოდი იყოს პირველი აი ესე. მე მგონი მარცხნივ დააგდეთ, მაგრამ მაინც, მაგრამ მე მგონი დავაგდეთ. ჩვენი დასაწყისი. ეხლა უკვე ვიცი როგორც უნდა ვიმოქმედო. დასაწყისი იდეალური. იდეალური. 170 დოლარი. მოდი გავუშვათ 500 დოლარში. ჩავსვათ ეს არა, ეს დანა და აი ესე. აბა ვნახოთ. ცოტა სწრაფად წავიდა. პროსტა მარცხნივ მქონდა დავაგდებდი სამწუხაროდ, მაგრამ ეს ჩამოწევა ხო იცით მიყვარს. აწი აღარ ჩამოვწევ, გიდიო. კაი. მოდი ეს ორი გავუშვათ. ამ ხელთათმას ტყუილა არ დამედო მე წეღან ხელი. მოდი დაბლა ვქნათ ახლა. ეხლა დავაგდო მარცხნივ. აი ამდენით ვაცდენ. ხო, აი ამდენით სულ. კაი, ეს დანა ჩვენი დაგდებულია, ეს ასიმოვი ჩვენი დაგდებულია. ეს არის ჩვენი დააპგრეიდებული. დალშე ესენი ჩემი დაგდებული უკვე, ნუ წინა ვიდეოში არ, მაგრამ ეხლანდელში არა, ასე რომ გვაქვს 642 დოლარი. ჩვენ თუ გვინდა 2000 დოლარი წამოვიღოთ და პროფიტი გავაკეთოთ, იქნება იდეალური. მაგრამ აი ეს ჩავსვათ. კაი, პირველი დავარდა აქ. მეორე დავარდა აქ, მესამე დავარდა აქ. მარჯვენას ჯერია. დაგვიგდე და პროფიტი გვაქვს იდეალური. აი ესე უნდა დავამთავროთ ვიდეო, ხალხო, ზოგადად რო იცოდეთ რა. აი ესეთი კლასი უნდა აჩვენოთ ყოველ ოპენინგზე, სადაც ავედით 26900 დოლარზე. შემდეგ ზე უნდა ავიდეთ 3000 დოლარზე. ნახვამდის. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერილში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადავალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. დაგემშვიდობებით. პაკა.